სასწავლო საღვრდელო პროცესი სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში დღეს ნაწილობრივ განახლდა. Ბაღებში მხოლოდ ქალაქში მცხოვრები პატარები მივიდნენ. Ადმინისტრაციულ ერთეულებში კი ბაღებში აღსაზრდელებს პირველი თებერვლიდან მიიღებენ. Როგორც გაერთიანების ხელმძღვანელი განმარტავს, მათ აქვთ მშობლების მიერ ხელმოწერილი დოკუმენტები, სადაც ისინი სასწავლო პროცესის გადავადებას ითხოვენ. Ამის მიზეზად კი დითოლობასა და კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევათა მატებას ასახელებენ. Როგორც ისით, დღეს სწავლის პროცესი განახლდა ქალაქის ყველა საბავშვო ბაღში, 8 საბავშვო ბაღი გვაქვს. Ყველანაირად, ყველა რეგულაციების დაცვით სწავლა ვერ დავიწყეთ სოფლის ბაღებში. Ეს გამოწვეული იყო მშობელთა სურვილით. ყველა მე აუცილებლად მოვთხოვე, აუცილებელი წინაპირობა იყო ბაღის გამგეებისთვის, რომ მოეტანათ ხელმოწერილი მშობლებთა თხოვნა, რომ ნამდვილად, რადგან პანდემია დაემატა დითოლობა, ვიცით, ჩვენ სოფლებში და ამიტომ გადაიდო სწავლა პირველიდან. პირველიდან ვაპირებთ ყველა სოფელში გაიხსნას საბავშვო ბაღი. Და მინდა ვთხოვო მშობლებს, რაიმე სიმპტომის შემთხვევაში ბავშვები ბაღში არ მოვიდეთ, გრიპის ნებისმიერი სიმპტომის დროს, რომ დავიცვათ ერთმანეთი, დავიცვათ ბავშვები, თანამშრომლები და მინდა, რომ ბედნიერი და ჯანმრთელობა უსურო და ბედნიერი წელი შემახსაზელებს თანამშრომლებთან, მთლიანად მათ მშობლებს და ოჯახებს. Თითქმის 40-დღიანი დასვენების დღეების შემდეგ ზესტაფონის ნომერ პირველ საბავშვო ბაღში სააღზრდელო პროცესს 135 ბავშვიდან 43 შეუერთდა, რაც პირველი დღისთვის კარგ დასწრებად ითვლება. აღნიშნავს ჩვენთან საუბარში ბაღის გამგე ქალბატონი ლუიზა ჭიჭაღუა. იგი მოუწოდებს მშობლებს, რომ თუ არ არის ჩანართველობის პრობლემა, ატარონ ბაღებში პატარები, სადაც ყველა პირობა და წესია დაცული იმისთვის, რომ ბავშვმა განვითარება და განათლება მიიღოს. Ყველანაირად მოვემზადეთ, ჩვენ სულ ვემზადებოდით ამისთვის და ახლაც ძალიან მოვემზადეთ. ყველა რეგულაციებს ვიცავთ ბავშვის მიღებიდან ჯგუფში შემოყვანამდე, მშობელი შიგნით ვერ შემოდის საერთოდ და არ აკრძალული გვაქვს საერთოდ მშობელთა შიგნით შემოსვლა და გათბობა ჩაირთო. ასევე მინდა გავამახვილო ყურადღება იმაზე, რომ არის ძალიან კარგი კვების პროდუქტებით მომარაგება. Უმაღლესი ხარისხის პროდუქტი შემოდის. Ეს რაც ახლა დაიწყო, მაშინ მანამდედაც იყო ასეთი მდგომარეობა, მაგრამ ეხლა საუკეთესო პროდუქტი შემოდის და საუკეთესო მზარეულები ყავს, ძალიან კარგი კვება არის უმაღლეს დონეზე. ყველანაირი პირობებია ეხლა ბავშვმა იაროს საბავშვო ბაღში და სასწავლო პროცესს არ ჩამორჩეს. ეხლა თუ კი არის სადმე დაავადება და რამე პროცესი რომელიმე ჯგუფში, ოჯახში, ვინმესთან, მაშინ ამისთანებს არ უშვებ. Პერმომეტრიზაცია ხდება და რა ვიცი, ყველანაირი პირობები გვაქვს. ეხლა ჩვენი მშობლები უნდა იყვნენ დაზღვეული, რომ ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ საბავშვო ბაღში ბავშვმა იაროს და არ ჩამორჩეს სწავლის პროცესს. ეს ისეთი რაღაცა არის, რომ სასწავლო წელი ჯერ ისედაც უკვე მოკლეა დარჩენილი და უფროსი ჯგუფის ბავშვმა ძალიან ბევრი რამე უნდა მიიღოს, აუცილებელიც არის და მე მოუწოდე მშობლებს, თუ კი არაფერი პრობლემა არ აქვს ოჯახში ამ პანდემიასთან დაკავშირებით, მოიყვანონ საბავშვო ბაღში და აქ ყველანაირი პირობები დახდებათ მათ შვილებს. ბაღების გაერთიანების მოადგილე ქალბატონი ლია ბერაძე გვესაუბრება ჰასპის მეთოდზე, რომელიც არის დღეისთვის სურსათის უნებლობის მართვის საერთაშორისო აღიარებული, ყველაზე გავრცელებული და ეფექტური სისტემა. ჰასპის პრინციპის გათვალისწინება და სამზარეულოში საკვების უსაფრთხოების მენეჯმენტი დაეხმარება მათ უსაფრთხოდ შეინარჩუნონ როგორც საკვები, ისე მისი მომხმარებლები. 41-ე სტრუქტურული ერთეულის ყველა მუშაკმა, ვისაც ეტაპობრივად ეხებოდა სტრუქტურული ერთეულის უფროსი სამნეო ნაწილის გამგე, მზარეული და ექთანი, შესაბამისად ყველა მუშაკმა უკვე გადამზადების პროცედურა გაიარა, ტრენინგები ჩატარდა. ეს იყო დეკემბრის თვეში. ეხლა დღეს მივიღეთ და პერიოდულად ხდება იმ მოთხოვნების დაკმაყოფილება, რაც წამოგვიყენა უკვე იმ მასალამ, რომელიც მიღებითაც ტრენინგი გაიარეს ჩვენ მუშაკებმა. მივიღეთ დღეს შესაბამისად რამდენიმე დასახელების ინვენტარი, რომელიც ამ პროგრამის განხორციელებაში დაგვეხმარება, მოახდენთ დარიგებას მისას. Როგორც ჩვენთან საუბრის ბოლოს ქალბატონი ლია ამბობს, ბაღებში მაინც სიყვარულის გაცემაა მთავარი, როგორც აღსაზრდელების, ისე აღზრდელების მიმართ. სიყვარულზე აგებული, სითბოზე აგებული უნდა იყოს ყველა ურთიერთობა, რომელიც ყველა პატარას ეხება და ჩვენ თანამშრომლებს ეხება. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ თანამშრომლებსაც სითბო და სიყვარული ჭირდებათ და ისინი მზად არიან იმისთვის, რომ
თელთავისი ენერგია, თელთავის შესაძლებლობები მოახდა რომ ამ პატარების საგზას და განვითარებას.